მამიკო თბილისში რო გეულდა ქუჩის გამოკითხვის დრო შეგეკითხებიან თუ ვინ დაარსა თბილისიო არ უთხრა აქაური არა ვარო დაარსა ვახტანგ გორგასალმა ხო? და ცხეთი მაშინ ცხეთა იყო დედაქალაქი და გადმოიტანა თბილისში. მამა ვახტანგ გორგასალი იყო აი უძლიერესი მეფე იყო. ფიზიკურადაც იყო ძალიან ძლიერი. ეხლა შენთვის ხო არის სპაიდერმენი სუპერგმირები ხო არის სპაიდერმენი და ბეტმენი. ჩვენთვის იყო ხო ეს უფრო მაგარი იყო. ჩვენ დროს ვახტანგ გორგასალი იყო მამა. კაც რო ხმალს ურტყავდა ცხენი ანაჭრიდაო და სადღაც რომ მიდიოდა ხოლმე ცხენი იღლებოდა მამა ესე გვეუბნებოდნენ რომ ცხენ ზურგზე შემოისვავდა ხოლმე და ცხენი მიყავდა ისეთი ძლიერი და მაგარი მეფე იყო მა. ბოლოს დაიღუპა სპარსელებთან ომის დროს უღალატეს და იღლია ქონდა გარღვეულიო მამა და მოწამლული ისარი ესროლეს. და რო დაიჭრა შემდეგ გამისარმა მოკლა. მისი შვილი იყო მერე დათში და იმან გააგრძელა მეფობა. და შემდეგ გაუქმეს ირანელებმა. ვახტანგ გორგასალი მამა დაკრძალული არის ცხეთაში სვეტიცხოვლის ეკლესიაში მერე მან დაჩავალ და მაგასაც მოვინახული.